ხოლე რამდენი წლის ხდები ქეთი? 5 წა. მართლა? კი. და მამიკომ წამოგიყვანა დღეს ფშავში. პატარა გასეირნებაზე, ხო? დავადევის დღე იყო. როცა ვინმე ბავშვის დავადევის დღე იქნება, შეიძლება წაიყვანო ბშავში. აჰა, წინა დღისით, ხო? ცოტა თოლში რო გავირბინოთ, გამოვირბინოთ. ხო, მაგრამ იქ ამდენი თოული არ არის. ის არის ცოტა. სადა, мама? ბშავში, სადაც ვიყავ. აი, იქ იმიტომ რომ ზიფხარე იყო, мама. აქ ახლა ჩრდილიანი მხარეა და იმიტომა ეგრე. ხო, ჩრდილიანია. აბა ახლა ერთი ლექსი მოგვიყევი რამე თუ იცი? იცი. თელი ღამე უთოვია და უფარავს არემადე. წამოდექი ბიჭო გიგი თოვლის პავა დავდგარეთ. უთენია მძახილი გავაღუდეთ იმ გიგი და მამრავა ჩავიცვით და გავამზადეთ დიდი ციგა. ოჯახ შეკეთი, ოჯახ? ხო. мама. თოლი არ არის. ცივია, мама, ну კიდევ ხელს. мама, ცივია, არგინა, мама. ანუ ხვალე ქეთი ხდება 5 წლის ქეთი გილოცავ? მადლობა, мамიკო. მოდი გაკოცო. ჩემი ლამაზი გოგო. мамიკო, შენ ჩემი ბრაზიანი გოგო. მანდრა გაქვს? ერთი. ჩაყარე მას მანდა და წავიღოთ. რა ჩავყარო? თოვლი. თოვლი? გინდა? ეგრევე ამოუსვი ეგრე იმ თოვლში და ჩაიყრება თვითონ. კარგი. კარგი, დააფარე, გეყოფა ეგა. ეგ გეყოფა кайხან. კარგი. აბა ჰე. კარგად. თოვლი ხომ ვიყარით შენი რა.